მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. NDI-ის უახლესი კვლევის მიხედვით მოსახლეობის თითქმის მეოთხედი 23% რუსული არხებიდან იღებს ინფორმაციას. მათ შორის უმრავლესობა ეთნიკურ უმცირესობათა დასახლებებია და აქ ევროპასთან შედარებით რუსეთს ანიჭებენ უპირატესობას. დღეს ჩვენ NDI-ის უახლესი კვლევის სამცხე ჯავახეთში მოსახლეობის განწყობებისა და ასევე პროპაგანდის რუსული პროპაგანდის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან ახალციხის საკრებულოს დეპუტატი, ასევე პარტია სახელმწიფო ხალხისთვის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული კოორდინატორი კახა ბერიძე და ასევე პარტია პატრიოტთა ალიანსის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ახალციხისა და ადიგენის საარჩევნო ოლქებში გოდერძი კუბლაშვილი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევა 8 ივნისიდან 6 ივლისის ჩათვლით ჩატარდა და 27 ივლისს გამოქვეყნდა. სულ 4113 პირი გამოიკითხა კვლევის მიმდინარე არეობისას. ბატონო კახა, თქვენით მინდა დავიწყო. კვლევის მიხედვით ეთნიკური მოსახლეობის 52% უყურებს უცხოურ მედიას და მათ შორის უმრავლესობა 32% უპირატესობას ანიჭებს რუსულ არხებს. Ну, მაგალითისთვის 35% უყურებს რუსეთის პირველ არხს ORT-ს, 26% RT-ს და ასე შემდეგ. Როგორც უკვე აღნიშნე გადაცემის შესავალში, ამ ადამიანების უმრავლესობა ევროპასთან შედარებით რუსეთს ანიჭებენ უპირატესობას. როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ეს რუსული პროპაგანდის გავლენა? რუსულ არხებს მეც უყურებ. მთავარია რუსულ არხებთან ერთად ქართულ არხებსაც და უცხოურ არხებსაც უყუროთ და მე შესაბამისი დასკვნები და ანალიზის შემდეგ გავაკეთოთ ეს დასკვნები, იქნება ეს პრორუსული ჩვენი განწყობა ამის შემდეგ თუ პროევროპული. ამაში ვერ ხედავ მე ვერანაირ ცუდს, თუ მოსახლეობა უყურებს თქვათ რუსულ არხებს. Თავარია იქიდან რა ინფორმაციას ღებულობენ. Ანუ თქვენ აცხადებთ, რომ რუსულ არხებთან ერთად ისინი ქართულ არხებსაც უნდა უყურებდნენ და ინფორმაციის ერთადერთი წყარო მხოლოდ რუსული საინფორმაციო საშუალებები არ უნდა იყოს? ამ გამოკითხების გამოკვლევის მონაცემებით იქ არის ასეთი მონაცემი, რომ ვინც არ უყურებს რუსულ არხებს, იმათშიც კი არის პრორუსული განწყობა. ხო, აი ამაზეც უკვე ამას ვერ დავაბრუნებ. აქ უკვე ასაკთან იყო ხაზი გასმული, მაგრამ აი რაც შეეხება უშუალოდ იმას, რომ ის ვინც რუსულ არხებს უყურებს, მათი უმრავლესობა რუსეთს უჭერს მხარს ვიდრე ევროპას, როგორ გგონიათ ეს რამდენად არის პროპაგანდის გავლენა? რა თქმა უნდა არის. ფიქრობთ, რომ არის? ბატონო გოდერძი, 55% რომელიც არ უყურებს არაქართულენოვან არხებს, ფიქრობს, რომ საქართველო მეცარგებელს მიიღებს ევროპული და ევროატლანტიკური ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან ინტეგრაციით. თქვენ როგორ ფიქრობთ, რუსეთისადმი კეთილ განწყობაზე რამდენად ახდენს გავლენას ზოგადად მედია? Პირველ რიგში მოგესალმებით, გილოცავთ დღევანდელ და წვიმადა დღესასწაულს, განსაკუთრებით ჩვენი რეგიონისას. დღეს არის წმინდა იულიტასა და კვირიკეს ხსენების დღე. იულიტის ტაძარში ჩატარდა წირვა, მეუფე თეოდორემ ჩაატარა და შესაბამისად დიდი სიხარული იყო დღეს სოფელ იულიტაში, მთელი ეპარქიის. გილოცავთ, შეგეწიოთ ჩვენ და სრულიად საქართველოს. ეხლა რაც შეეხება კითხვას, მე ღია ვარ, იცით, ყოველთვის ღია ვიყავი და ღიად დავაფიქსირებ. ჩემთვის მისაღები არის ყველა ის გარემო, ყველა ის ქვეყანა, რომელიც ჩემი ქვეყნის კეთილდღეობას წაადგება. სულ ერთია ჩემთვის ჩრდილოეთი, სამხრეთი, აღმოსავლეთი და დასავლეთი. თქვენს პოლიტიკურ განწყობასთან დაკავშირებით აუცილებლად გკითხავთ ორივე. ჯერ ჩემ შეკითხვას რო უპასუხოთ, ბატონო გოდერძი, როგორ ფიქრობთ ის, რომ მოსახლეობის უმრავლესობას ეთნიკურ დასახლებებში, ეთნიკური უმცირესობების, სადაც ცხოვრობენ, ანუ ჩვენ შემთხვევაში, ჩვენს რეგიონში, სადაც ეთნიკური სომეხი ცხოვრობს უმრავლესობა, უნდა რომ ქვეყანას ჰქონდეს უფრო მეტად დალაგებული ურთიერთობა რუსეთთან და უშუალოდ ვიდრე ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან და ასე შემდეგ. თქვენ როგორ ფიქრობთ, კონკრეტულად მედიის გავლენა რამდენად არის ამ განწყობებში? მე პირდაპირ გეტყვი თამუნა, იცი, ჩემი დამოკიდებულება შენდამი, სითბო და სიყვარული. მე პირდაპირ გეტყვი, პირდაპირ გეტყვი ჩვენი რეგიონის განწყობა და ჩვენი მოსახლეობის განწყობა, რეგიონის მოსახლეობის განწყობა პირდაპირ აისახება იმ რეალობასთან, რაც ქვეყანაში არსებობს. ქვეყანაში არსებობს, ანუ ჩვენ ვცხოვრობთ დაახლოებით 25 წელია, თუ მეტი არა, დიდ სიცრუეში. მე კახა და მეთანხმება, ჩვენ დაახლოებით ერთი თაობა ვართ, ჩვენი ბავშვობა და ახალგაზრდობა ჩვენ მივდიოდით კომუნიზმისკენ.
მივდიოდით და სადღაც გაჩერდა ეს კომუნიზმის გზა. Მერე გადავედით სხვა ეტაპზე და მივდივართ ნატოსკენ. Არა, ეს ნატო ვინ არის, რა არის, არავინ არ გვიხსნის. Ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ უბრალოდ არავინ არ მისი ორგანიზაცია. Კაი, შევდივარ ნატოში, მაგრამ მე რავალდებულებები მაქვს, უნდა ვიცოდე. Და ნატოს რავალდებულებები აქვს ჩემი ქვეყნის მმართებაში, უნდა ვიცოდე. Amași mețvetahmebi, tkvat Goderdzis im kutkhit ro, tkvat mosakhleoba kholod da kholod tavisi kursi da tavisi shekhedoleba ro gansazglos medina ghebulobs kholod da kholod im negativur informatsias tkvat an negativurs rusetze pirdapir, an negativurs NATO-ze da ara mat siketeebze tkvat an erti mkhridan an meore mkhridan. Tkvat prorusuli zalebi agitatsias etsevian rom NATO ar varga, rom Eurokavshiri ar varga. Da, pirik. Da, pirik. Unda iqos pirikit sva iseti gadatsemebi, romlebits me damanakhs rigit mokhalakes im shesadzleblobas ro vtkat NATO-shi rom shevdivar ras madzlevs es NATO da vtkat rusetis prorusul madzalema damarzmonon ro ai ruseti rato aris kargi. Principii, mi-a mai dat un debat, ce am terorizat, sunt la hutițele, na nahim, a crea rusetis și mă cum e debat, a cartul lui și da, a cât... Mi-a dat un debat, ჩვენი სიტყვა დავასრულოთ, ჩვენ დაახლოებით ერთი მოსაზრება გვაქვს ჩვენ ქვეყანასთან მიმართებაში, ჩვენ ვიყავთ ჩვენი ქვეყანა რას თავარია. ამაზე არ დავაუფთ, ამას არ წეწუნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა, ბატონო. მივდივარ თემისკენ, მედიის გავლენაზე ვსაუბრობ. მე პირდაპირ გეუბნებით, მედიის გავლენა არის უარყოფითი. პირდაპირ გეუბნებით. Მიუხედავად ჩემი თქვენდამი დამოკიდებულებისა და თქვენდამი პატივისცემისა, როგორც სამხრეთის კარიბჭის, ისე მეცხრე არხის და ისე სხვა ტელევიზიების, თქვენი გავლენა არის უარყოფითი. Თქვენ მკვეთრად უარყოფითი პოზიცია გაქვთ რუსეთთან მიმართებაში და მკვეთრად დადებითი გაქვთ დასავლეთთან. Თუმცა ჩვენ არ გვიხსნით რა არის დასავლეთის დადებითი და რა არის რუსეთის უარყოფითი. ბატონო გოდერძი, თქვენ პირდაპირ აქცენტებს სვამთ, რომ რუსეთი არის ცუდი და ევროპა არის კარგი, მაგრამ რითი არის კარგი და რითი არის ცუდი, თქვენ ამას არ ამბობთ. Თქვენ არ გეხებათ კონკრეტულად. ზოგადად მედია ამას არ ხსნის. ყოველ შემთხვევაში მე ვერ გვებულობ. Tu ხსნის რაღაცა უაზრო კი არა აზრიანი სიტყვებით, მაგრამ რომელიც მე არ მესმის. უცხოური სიტყვებით საკმაოდ კარგად ვერკვევი ქართულ ფილოლოგიაში, ფილოლოგების ოჯახში გავიზარდე. მაგრამ ჩემთვის ძალიან ბევრი სიტყვა არის უცხო. ვერ ვგებულობ, კაცო, ქართულად ამიხსენით ჩემთვის გასაგებ ენაზე და მელაპარაკეთ, რომ გავიგო ამის დედააზრი. Ik arsebobs svadasva sitqvebi ra, magalfardovani do davalfardovani da me vergebulob, ai vaghiareb ro vergebulob. Kartulad amixsenit, mere kartulad gaxsen paxsus zalyan kargad. Svatoshoris rusulatad shemizlia qtisqalopit. Madloba, mogot robots batoni goderdzi atskhadebs da garkozlat kvens daitankhnet imashi rom faktoprivat media arizleva srulat imis informirebis sashvalebas ratom aris kargi an tsudi Evropa da ratom aris kargi an tsudi Ruseti. Rogor fikrobt ai am mimartulebit rogor unda gazlierdes mushaoba an rashi khedavt zogadat gamosavals tken. Ახლა აქ ასაკობრივ ჭრილში იყო კიდევ ეს განხილული ამ კვლევებში, სადაც აშკარად ჩანს, რომ ახალგაზრდები უჭერენ უფრო მეტად ევროპას, მერე შუა ასაკის მოსახლეობა უფრო ნაკლებად 54-56 წლის ასაკის ზემოთ უმრავლესობა უჭერს მხარს რუსეთს ვიდრე ევროპას. მე ფიქრობ, რომ ეს ალბათ უფრო ინტერნეტის გავლენა არის ახალგაზრდობაზე და იქიდან უფრო მეტ ინფორმაციას ღებულობენ, თქვათ, იმ სიკეთეების შესახებ, რაც ევროპას და ევროკავშირის ქვეყნებში არსებობს და ამიტომ არის ეს მაღალი ნაჩვენებელი და შესაბამისად ასაკობრივად უფრო ასაკიან მოსახლეობაში უფრო ნაკლები წვდომა აქვს ალბათ ინტერნეტთან. ანუ ისევ ინფორმირებულობასთან მივდივართ და იმ ძველ ნოსტალგიასთან, რაც ვთქვათ, იყო კომუნისტების დროს.
Ibatono, batno gadardzi, rodisat saubrobt umciresobebis informatsiaze khelmisat utomobis shesakheb, qoltvis rigit pirveli problema, konkretulad chvens regionshi aris kholme is rom etnikurma somekhma aritsis kartuli da mas ar aqs sashvaleba rom tavis einaze miigos informatsia da mati umravlesoba rogorc qlobebits achvenebs uqurebs rusul arkhebs. Partiebis natsili gamosavals khedavs imashi, ai magatad burjanadzis partiis tsarmomadgenlebi da leiboristuli partiis tsarmomadgenlebi gamosavals khedaven imashi rom sakhmtsipo biudzhe იდან გარკვეული თანხა გადაუხადოს და ფინანსოს მედია საშუალებები იმისთვის რომ მათ თავიანთი ინფორმაცია მოკოთ თარგმნოს სომხურ ენაზე ან იმაუწყებლონ სომხურადაც თქვენ რამდენად ხედავთ ამაში გამოსავალს და რამდენად იზიარებთ ამ პოზიციას ხომ არ ხედავთ გარკვეულ საფრთხეს რომ თუ დავუშვათ რომელიმე მედია საშუალებას დღეს ქართულ რეალობაში ბიუჯეტი მისცემს თანხას შესაძლოა ის გარკვეულწილად ანგარიშ ვალდებული გახდეს რიგ საკითხებში და დაკარგოს დამოუკიდებლობა თქვენი აზრიბა და მადლობა თამონა ამ შეკითხვისთვის. Მე პატარა ექსკურს გავაკეთებ, იმედი არ შემაწყვეტინებთ. Ზუსტად იმ თემას ეხება, რაც თქვენ დამისვით შეკითხვა. Სულ დაახლოებით ორიოდე კვირის წინ მე გავმართებ ბრიფინგი, გახსოვთ, თქვენი ჯგუფიც იყო იქ, რომელიც შეეხებოდა ახალქალაქში უმოწყალოდ ოჯახის ჩახოცვას. Სამწუხაროდ არც ერთმა პარტიამ და არა მარტო პარტიამ ხელისუფლების არც ერთმა ორგანომ არ დაგმო ეს ძალადობა. არ დაგმო. Ზუსტად მივდივარ იმ შეკითხვისკენ. Თუნდაც ეთნიკურად სომეხი მოსახლეობა, რომელიც ჩვენი თანამოქალაქეები არიან, ამაში ჩემი პოლიტიკური ქულების არანაირ დაწერას არ ვაპირებ. Ბერთვა ხო იცის? ჩემი იყო გულწრფელი პროტესტი, როგორ შეიძლება ოჯახი ქვეყანაში ჩაიხოცოს უმოწყალო. Კი ბატონო, ამასთან რა კონტექსტში? აი, ზუსტად მივდივარ. Მასმედია, მასმედიას ეს არ გაუშუქებია. Მასმედიას არ დაუგმია. სამწუხაროდ არ დაუგმია. Იმ ოჯახის 4 უკაცრავად გადმობაში რა ზმირის ხმობა ზოგადერძი ფაქტი გააშუქა თითქმის ყველა მედია საშუალება. ყველა ტელევიზია, ყველა დამასრულებინეთ მედია გამოსულებინეთ. Თქვენ ვერ მიიყვანეთ ხელისუფლება და პარტიების წარმოადგენლები იმ რა ქვია დონეზე რომ თითოეულ მათგანს დაეგმო ეს ძალადობა. Მე კახას რო პატივს ვცემ, ეს კახამ ძალიან კარგად იცის. Არც მის პარტიამ, არც სახელისუფლებო, არავინ არ დაგმო. რას გულისხმობთ? ბატონო გოგო, ასეთი ძალადობის სამწუხაროდ, ასეთი შემთხვევები ქვეყანაში გვაქვს ძალიან ბევრი ბატონო გოგო. Მე მაშინ იძულებული ვიქნები რომ არ ვილაპარაკო. კი ბატონო. Მე პირდაპირ გეუბნებით, მე მაშინ არ ვიყავი პარტიული კუთხით არანაირი სიტუაციაში, მე ვიყავი როგორც არასამთავრობოს ხელმძღვანელი, საზოგადოების დარბაზის ხელმძღვანელი და ოჯახის мама. Მე პროტესტი გამიჩნდა ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე. Ქვეყანაში ეთნიკური უმცირესობებთან რა კავშირშია ბატონო გოგო? ცოლშვილი არის დაუცველი დღეს. ისევე როგორც აი იმ სომეხი კაცის არც სახელივიც იმის და არც გვარი. Სომეხს საქართველოს რა მნიშვნელობა აქვს, როცა მკვლელობა ხდება ქვეყანაში ბატონო გოდერძი? თამუნა, ეხლა თუ გინდათ რომ გამაწყვეტინო და მე დავარიო და სწორად გავიგოთ რა ზუსტად. მე გეუბნებით პირდაპირ რომ მე გულისხმობ იმას რომ ეთნიკური სომეხი გემდობათ მაშინ მასმედიას მაშინ როცა გააშუქეთ მის პრობლემებს. არ გააშუქა მასმედიამ ეს შემთხვევა. ძალიან ისე რა, გაკურით. გაკურით. სოციალურ ქსელებში ერთხელ გაიჟღერა თქვენგანაც და მეცხრე არხიდანაც ცენტრალურიდან არავინ არ დაინტერესდა ამაზე. ყველა საინფორმაციო საშუალებას აბა მაგრამ შეიძლება მე ვერ ვნახე. რუსთავი ორსაც ჰქონდა, იმედსაც ჰქონდა, მაესტრო ჟურნალისტი დიდიდან იქ მუშაობდა, რას გულისხმობ? თვითონ სიუჟეტი. ეს უნდა იყოს, როგორ იცი, ეს უნდა იყოს რევოლუცია ქვეყანაში. Revoluția una იყოს ქვეყან ოჯახი ჩაიხოცა. Ანუ დაკაცრავდა ოხაცი. Კი ბატონო, კიდევ ერთხელ რომ დამიკონკრეტებ, თქვენ გულისხმობთ? Თქვენ თუ მხარ ეხარ, მაშინ მე გავუშვებ. ხარ რა, კითხვის დასმის საშუალება მომეწით ბატონო. არა, მე პასუხის გაცემის საშუალებას თუ არ მომცემთ, მაშინ არ გაგცემთ პასუხს. კი ბატონო, დაასრულე შეიძლება. ჩემი ტკივილი იყო ეს, ძალიან დიდი ტკივილი და ეს უნდა იყოს მასმედიის ყოველდღე უნდა გქონდეს ამაზე სიუჟეტი. რო თქვა თქვენი ოჯახი არ ჩაიხოცოს, კახას ოჯახი, ჩემი ოჯახი არ ჩაიხოცოს და იყოს დაცული სახელმწიფოს მიერ. აი ეს არის რეალობა. მადლობა. მე ცოტა ემოციური ვარ, ემოციური ვარ და მე. მადლობა, მადლობა ბატონო გოდერძი. ბატონო ხა ძალიან მოკლედ რომ ვუპასუხოთ ბატონო გოდერძის ესე ვთქვათ პოზიციას, ის ფიქრობს რომ განსაკუთრებით ეთნიკური უმცირესობების ეთნიკურ უმცირესობებში როდესაც ხდება რაიმე პრობლემა, იმას მედია არ უთმობს სათანადო ყურადღებას. მოკლედ რომ ვუპასუხოთ და შემდგომ ისევ შეგვიჩენ. ხო შეკითხვა უნდა დაგისვათ. ამ კვლევის პირველ ნაწილში არის ასეთი
statisticuri monatsemi NDI-s mier gamokhaqnebul uklebebshi rom gaizarda tu ara kriminali am periodis manzilis ik ak umravlesoba miutitebso gaizarda da umravlesoba amobs ro vtkat ar shetsvila magra zrdis tendentsia ikveteba ra faktia აქ მე ასე ვფიქრობ რომ რაიმე ეროვნული ნიშნით და ამით ამისი გაშუქება მე მგონია რომ არ იქნება სწორი, იმიტომ რომ კრიმინალი კრიმინალია და მე ვფიქრობ რომ კრიმინალს ეროვნება არ გააჩნია და არ აქვს მნიშვნელობა და შესაბამისად სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს ჩვენი სიმშვიდე უსაფრთხოება. კი ბატონო, მადლობა და კითხვა რომელიც ბატონ გოძერძისთან მქონდა, თქვენც მინდა დაგისვათ, როგორ ფიქრობთ თქვენ იმისთვის რომ დავუშვათ ეთნიკურმა სომეხმა სომხურენაზე მიიღოს ინფორმაცია, ამაში რამდენად უნდა ჩაერთო სახელმწიფო და რა ფორმით, როგორ გგონიათ თქვენ? Picropt tu ara rom daushat sakhmtsipo byudzhetidan unda gamoiqos garkveuli tanxa imistvis media sasholebebs unda mises byudzhetma tanxa imistvis rom mat somkhurenaze miatsodan mosakhleobas informatsia sakhmtsipo byudzhetidan tanxis gamoqopa ratomgats mechveneba ro ar ikneboda martebuli ushelo damistvis ra me upro sva problemas khveda ak vidre vtkat mkholoda mkholoda informatsiis mitsodeba ar mitsodeba zia laparaki ra თქვათ უმცირესობების 47% აცხადებს რომ ისინი უჭერენ მხარს საქართველოს გახდეს ნატოს წევრი. მე ფიქრობ რომ ეს 47%-მა იცის ქართული და 53-მა არ იცის. მე მაგრამ არის თქვათ ქართული მოსახლეობა რომელიც არ უჭერს 24%-ისთვის მიუღებელია ქართული მოსახლეობა იმან იცის ქართული რა და ღებულობს კიდევაც ინფორმაციას. მე უფრო მგონია რომ უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს უმცირესობების დასახლებულ პუნქტებში განათლების ენისწავლების საკითხს ამას გულისხმობთ. დიახ, მაგრამ ისმით უკვე ასაკით უფროსია, ცოტა რთულია განსაკუთრებით ასეთ შემთხვევაში. აქ უკვე იმ მაჩვენებელთან მივდივართ, რომ ასაკობრივად ქართულენოვანი მოსახლეობაც უფრო მეტი უჭერს მხარს რუსეთთან ურთიერთობის მოგვარებას, არა რუსეთთან შეერთებას უფრო და ისევ ის კეთილმეზობლურ ურთიერთობას ყველანი უჭერს 100%. ამაზე არავინ არ დავს. მაგრამ ის ვინც არ იცის ჯერ დაუშვათ ქართული, უნდა რომ ისწავლოს, მაგრამ მას მხოლოდ სომხურენაზე შეუძლია გაიგოს ინფორმაცია, მას როგორ მივაწოდოთ ინფორმაცია და უნდა ჩაერთოს თუ არა ამაში ისევ სახელმწიფო, აი თქვენი პასუხი ვერ მივიღეთ. აი ჩემი პასუხი ასეთია, რომ იმიტომ რომ მაგათაც საზოგადოებრივი მაუწყებლის შემთხვევაში საკმაოდ დიდ თანხას იხდის ბიუჯეტი, სახელმწიფო ბიუჯეტი იმისთვის, რომ მათ თარგმნონ ინფორმაციას. მე ამ კვლევას ვთქვათ დაუკავშირებდი იმას, რომ აი თქვათ არა ქართულენოვანი მოსახლეობიდან რა პროცენტი აბარებს შემდეგ ინსტიტუტის სკოლის მერე ქართულ უმაღლეს სასწავლებლებში? უმრავლესობა ზოგადად წლების ტენდენცია ასეთია, რომ უმრავლესობა გადის საზღვარგარეთ, იგულისხმება რუსეთი და სომხეთი და მას შემდეგ რაც ზოგადად ქვეყანაში არ დაინერგა 1+4 სისტემა, ანუ ის ერთი წელი ეძლევათ მათ ენის შესასწავლად, ცოტა შედარებით პროცენტული მაჩვენებელი გაზრდილია და მათი ნაწილი რჩება საქართველოში. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ უნდა ერეოდეს სახელმწიფო ამ საკითხში თუ არა? რა თქმა უნდა, სახელმწიფო როცა აცხადებს რომ მე მაქვს ეს კურსი ნატოსკენ და ევროკავშირისკენ კურსი, ამაზე აგიტაციაც უნდა გაწიოს და პროპაგანდაც და უნდა დაასაბუთოს კიდევაც რატომ აქვს ეს კურსი აღებული და შესაბამისად ინფორმაციაც უნდა მიაწოდოს მოსახლეობას როგორც არა ქართულენოვანს, ასევე ქართულენოვანს. კი ბატონო, თუმცა საუბარია იმაზე, რომ აი რაც ხდება ყოველდღიურად ქვეყანაში, ამის შესახებ როგორ უნდა შეძლოს ეთნიკურმა სომეხმა, რომელმაც არ იცის ენა, რომ მიიღოს ინფორმაცია მის გარშემო მიმდინარე მომენტებზე. ინფორმაცია რომ აი ვთქვათ ახალციხის ზედა ზონაში, ვთქვათ წყალთბილის და დაოხრების მიმართულებით ქართული არქები საერთოდ არ აჩვენებს, იმიტომ რომ ანძა არის გაფუჭებული. მე ასეთი ინფორმაცია მაქვს
ibatonu ar vici targu acest informația că demat mai bolitum să meschetși să am tocarat somxurineze, xalat somxuratis carib jas gazetii camuti sau cura shirtxal, xua sașoale bar arar sebabsi mișrom, magat miigon mat tawiente neze informația maguiane bici somxuratis carib jas radio maud qabul basas dait qabs somxurineze tum tam jeramistuiz chun drokcir deba, bet nuga derzi tkveni poziția rogort esme sa telefonul interviuși gan mitzhatet, rotsas tkvens politica și Moscovastan dacă au șirepit ganet, scade tari sa septirom, im liberalul democratia, srasat da sa uleti cu tavazop, sunt har sa arucert. Miu hada va timi sa rom, ce intan region și umțire sobeb și umravle soba, rusati sunt har dam ceria, zoga dat cleva, ce ne psrom, samuzat hormeti procenti mai da sa ule sucer sunt har. Tkven vdzandebit candidati majoritari deputatobis, rogor goniat, ramenat dagiqert mosakhleobam khars, imetoro tkven mkvetrat demokratis mkhardam ceri arkhart. Ugrosi madloba am shekitkhistvis, me khla chota yumorshi gavili, ert-ert chems uakhloes adamiantan maks, ugasravot da nizlavi dadebuli, ro unda movigo asertit erti. Asertit erti unda mougo nats kotseps. Nați coțeps, ca ha da meta hveba, i-ți srasa zgulis hvob, nați coțeps, una mă ugo, asertit erti. Da, am așa ceva spune. E sarer, treaba, ai ghiad, uați hadep, televizii, sin, asertit erti, una mă ugo. Ce mi-ți esi erebit, ce mi-i cristianul sihoarulit, da mi-i te veblubit. Ce în spate ias? Arți tanhebi gacnia, arți simdi dregacnia. Sagareu cursan de ca și rebit. Sagareu curse, getcuit, e hlap, pirda pir getcuit. Cven, ozdahutic elia, me sabedinierot, otmozdar, vaclidan, var chartul, eron, mozdravaș. Me vikavi, ertet, matidan, tutfetidan, romelic, ostavas, ezoși, estreboda, zujadisada, merabis, mitingips. Imat, tutmet, ca și videki, sabedinierot, studenti, patara bici. Da, es patosi, me momko baikidan. Me sabedinierot, tu samsuharot, gaviare, abhazeti, somi. Caviare, ყველაფერი რაც კი am 25 წლის განმავლობაში ამ ქვეყანაში ხდებოდა. Მადლობა უფალს, რაღაცები უკასრავად არ შემეშალა რა. Ჩემი ქვეყნის სადარაჯოზე ვდგევა თავიდან ბოლომდე. კი ბატონო, მე ჩემი შეკითხვაზეც რაში მდგომარეობ, ბოდიში. ახლა გადავდივარ ჩემ შეკითხვაზე გადავდივარ. ჩვენ ძმებს, ჩვენ სომეხ მოსახლეობას, როცა რაღაცას ენობრივ ბარიერზე ველაპარაკებით Modi ჯერ ქართველებმა ვისწავლოთ ქართული ლაპარაკი. Უკაცრავად, ჩემი შეკითხვა ისეთ რაში მდგომარეობდა, ბატონო, არა, თუ შეიძლება, თუ შეიძლება. Მე ვიდივარ თქვენი შეკითხვისკენ. Პასუხი კითხვა დამასმელი და დაგიკონკრეტებს, თუ შეიძლება, რა რომ თქვენი ასე თქვა პოლიტიკური კურსი, საგარეო კურსი ძირითადად მოკლედ თუ რუსეთის მკვეთრი მხარდამჭერი არ არის, თქვენ არც ლიბერალურ დემოკრატიას და ევროპულ ღირებულებებს აღიარებთ ბოლომდე, ამის შესახებ თქვენ განაცხადეთ ჩემთან სატელეფონო ინტერვიუში. როდესაც თქვენ Codorții cu blașul, record majoritarii deputatobi sunt candidati. Mihual, im amam rcevel, tan romelta umravle sobec, ircev se Europa, zras etuit mas. Rog, Ჩავატაროთ, აი უბრალო გამოკითხვა, ჩავატაროთ ჩვენ მოსახლეობაში, ახალციხეში და ადიგენში, თქვენის დახმარებით, ჩემი ინიციატივით, ჩავატაროთ 80% მეტი უარს ეთყვის ევროპასა და ამერიკას. Გარწმუნებთ. Გარწმუნებთ. ეხლა რა შეეხება? რა შეეხება ეხლა თემას? მე კიდევ ვიმეორებ. Მე გავიარე ის პერიოდი, როცა რუსის ჩექმა და რუსის ლაფათა მომხვდა 9 აპრილს. Მე გავიარე რუსის ჯარი და ის შოვინიზმი გავიარე რაც რუსის მართველებს ჰქონდა ჩვენს მიმართ გეთახმებით აბსოლუტურად მე გავიარე აფხაზეთის ომი და იქ ვიგემე ის ყველაფერი თუმცა თუ არჩევანი დადგება მე მაინც ერეკლეს გზას გავყვები რატომ ბატონო გოდერძი აი იმიტომ რომ მართვადიდებელ ქვეყანასთან მირჩევნია კეთილმეზობლი ურთიერთობა ვიდრე სატანურ ქვეყნებთან. Დღეს ამართმადიდებელ ქვეყანას ჩვენი ქვეყნის დიდი პროცენტი აქვს ოკუპირებული პროგოდერზე. Ადამიანები არიან თავიანთ ქვეყანაში დევნილები ბატონო. ერთი წუთი, ერთ შეგახსენებთ მაშინ. ჩვენი ქვეყნის თითქმის ნახევარი უკავია დღეს თურქეთს. Მაშინ ამას რატო არ ვამბობთ? Ჩვენი ქვეყნის ნაწილი უკავია აზერბაიჯანს.
ჩვენი ქვეყნის ნაწილი უკავია სომხეთს. Რატო არ ვამბობთ ამას არაფერს? გეკითხებით მაშინ თქვენ? Vendobi, ar vendobi, colegii are imiștii strâmbi, ragața tendenția da, izga analiză, gădau în ahotita, mereșe să vă misa de mis mihendit, mi-o credit. Ubral, mea, RTT, aseti colega, ăsta de boli, NDA, izro. Magali, albatul, va misa romul, ales garatul, va mire boli, am orice ulebi, eu rocau și si, gata, rian, nevis, mam hrebi, arian, da. Da, tehnicuri s-a șoalul de aici, proi clips, mere, vințaris. Ai esmis, ora de șoc, e tocmai condat cu Enric Smith, cu aia mas. Mintea roșie, vaxe nu, e soț da hutit el martelat, da, mintea roșie, teli ahal gazar doba, ce e nu epizodic ruseț, da, me magalita de mărțumune ca țivaru, da, că de simpatie, da, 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 am rusetis, queș muhta, eclesiis, autokepalis, gaukmeba, am rusetis, dros muhta, im sapara, șete trebuli, oda e schat, oda e eclesia, monastre, bizan greva, da, ubedureba. Upravo, me, ertirame și vor, dar tu mi-ai bulit, rogorți Israeli, ca moi, oana mose, ormoțiți lis, udăbnoșit arebit, ehla, odhunzati, înțelebidan, odzdahutit eli, a gasuli, alba, te stutmeit eli, da, cuciaro, sa volod, gauta, oi supredeti, nazrone, monuri, azrone, bizgani, mitero, ararist, ori, ra, mi-a semgoniaro, ce, pirkit, ahlub, lisganu, proct, kiva, și, dar tu mi-ai bulit, Ara mărțumesc, da? Mă mărțumesc de debilizgan, dar mulți șolti uprunt Kiva, vidrev tkvat musulmani, turketis, da, im osmaluri imperiis mier, dar mulți ati șolti, da? Amitom, ce mi-am cuetri poziția, rom, ruseta, zalian, etil mezobli urtierto, holdam, holdim, și de groța este teritoriul lui. E tam, mă absolut, nu guarde, da? E tam, Tuton Rusetis, Matsurom, Europiskian, Rodisiko Rusetis, Lieri, da, uine, hot, hop, irvelat, Panjara, Europa și Petre, Pirvel, Magacera, da, olaze. Armomul la uza, Ruila Pana. Ho, este, da, mere, hot, Lieri, Romel, Mats, Dahura, este, se rog, Europa și Panjara, da, este. Mai este armomul la uza, Ruila Pana. Mai este armomul la uza, da, i-am se grmise o analiz, anu, tu când ritix, nitro, mai i sa da mine, birom lepsa, ca tu maglesi ganat leba, Matium, ravle soba, eurointegrație, smhardam ceria. Განათლება არის თავი და თავი ყველაფრის რა მე არ ვამბობ ახლა რომ ის არის რა ქვია ვინც უჭერს მხარს პრორუსულს ან პროევროპულს განათლებული არის თუ არ არის განათლებული მაგრამ იმ ნაწილში პროცენტულ ნაწილში რომელიც არ უჭერს ევროპას მხარს იქნებიან ძალიან დიდი განათლების ძალიან დიდი გამოცდილების ადამიანები მაგრამ დიდი ეჭვი მაქვს რომ ესენი უფრო არიან უფრო მოზრდილი თაობის წარმომადგენლები
ბატონო, ბოლო შეკითხვები უნდა დაგისვათ, თუ შეიძლება რომ მოკლედ მიპასუხოთ, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. როდესაც რუსეთის არა ბატონო, გოდერძი თქვენც ფიქრობთ რომ თანაბრად ვანაწილებთ დროს, როდესაც რუსეთის გავლენაზე ვსაუბრობთ, ხშირ შემთხვევაში მაგლეს განათლებაზე მე პასუხი არ გამიცია ჯერ. ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, იმიტომ რომ სხვა შეკითხვაც მაქვს. მომწევს საშუალებას გავცემთ რა. კი ბატონო. Მე პირდაპირ გეტყვით. მე და კახა თითქმის ერთი თაობა ვართ, ერთი თაობა ვართ. მე ვიცი რომ კახა არის ძალიან მაგარი მენეჯერი, მაგარი განათლების ადამიანი და ძალიან დიდ პაწვის წინ. მეც მოგძალებულად ინჟინერი ვარ, ჰიდროტექნიკოსი ვარ და ჩვენ დავამთავრეთ, მე დავამთავრე პირადად 90 წელს უმაღლესი განათლება მივიღე. თუ ჩვენზეც არის ეს რა ქვია ეს პროცენტები, მე პირდაპირ თქვენ არ მიგიღეთ ამ კლავაში მონაწილეობა. პირდაპირ გეტყვით. ჩვენ გავიარეთ სერიოზული სკოლა საშუალო განათლების. ეხლა ვიღაცას გონია რომ ეს იყო რუსული სკოლა. ამ დროს მე პირდაპირ გეტყვით, ეს იყო გერმანული სკოლა, რომელიც გადმოიტანა საბჭოთა კავშირმა ზოგადი განათლების, გერმანული სკოლა და საკმაოდ კარგი განათლება მივიღეთ ჩვენ ჯერ კიდევ სკოლის ასაკში. დღეს რასაც უმაღლესიც კი ვერ ღებულობენ საქართველოში, ჩვენ მივიღეთ სკოლის ასაკში ეს. მეთახმები კახა? დღეს ამერიკული სკოლა არის დაახლოებით პროფის დონეზე. ჩვენ დროს რო პროფები იყო, იმ დონეზე არის დღეს უმაღლესი სასწავლებლები. კი ბატონო. სამწუხაროდ, თუ მაცლით დავასრულებ. ამიტომ მე კიდევ არ მჯერა აი ამ კვლევების, რომ უმაღლეს განათლებული ადამიანები მიდიან ევროპის გზაზე. ჩვენ ევროპის გზაზე მივდივართ იმ შემთხვევაში, თუ ევროპა აგვიხსნის, საით მივდივართ? რას გვაძლევს ჩვენ ევროპა? ჩვენს ქვეყანას რას აძლევს ევროპა? რა დადებით, რა უარყოფით? იგივე რუსეთი. კი ბატონო. მე პირდაპირ გეუბნებით, რუსეთიდან მე არა ვარ რუსეთის ფანი, მერტვა დამიფაროს. მე რო რუსეთთან ქონა ომი, ვიღაცები შეიძლება ჩირგვებში იყვნენ დამალული. მაგრამ რუსეთიდან შემოვიდა სერიოზული მეცნიერება ჩვენს ქვეყანაში. სერიოზული კულტურა ორი საუკუნის განმავლობაში და მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ერეკლე მეორეს, რომელმაც გადაწყვიტა, რომ უნდა წასულიყო რუსეთის გზაზე და ერთმორწმუნე ერთთან უნდა დამეგობრებულიყო. კი ბატონო, ეს თქვენი პოზიცია. არ გვემეგობრება, გოდერძი, ეს რუსეთი ჩვენ. მე მესმის, რომ არ გვემეგობრება, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ სხვა არჩევანი არ აქვს. კი ბატონო, ძალიან გთხოვთ, ბოლო შეკითხვები უნდა დავსვათ და მოკლედ რომ მიპასუხოთ. როდესაც ესე იგი ეთნიკური უმცირესობების რუსეთისადმი კეთილ განწყობაზე ვსაუბრობთ, აქ ხშირ შემთხვევაში მათი მოტივი არის ხოლმე ის, რომ ფაქტობრივად ოჯახებს არჩენენ რუსეთში შრომით. დღეს ეთნიკურ უმცირესობებში ერთ ოჯახში მაინც, ანუ თითო ოჯახში ერთი წევრი მაინც არის რუსეთში წასული და სწორედ იქ ნაშოვნი ფულით არჩენს ის ოჯახს. როგორ ფიქრობთ, ესეც რამდენად თამაშობს გარკვეულ როლს და ამის შემდეგ ბოლო შეკითხვები უნდა დავსვა. მე ევროპის ევროკავშირის და ევროპის რატოეში მიეთ, ხო? ეს ხალხი დიდი სიამოვნებით წავარა ევროპაშიც და ამერიკაშიც ამ თანხის და ამ ფულის საშოვნელად, რომ თავისი ოჯახები გამოკვებონ. მაგრამ სამწუხაროდ ალბათ ისევ განათლებას მიუბრუნდები რა. მე ვთვლი რომ ჩემი განათლების დონეც, რაც ახლა გოდერძი თქვა რომ ძალიან ისე არ გეთამაშები, ხო იცი, რომ არ გეთამაშები. აი მეც ვთქვა ახლა რომ წავიდე ევროკავშირის რომელიმე ქვეყანაში, მეც ალბათ რომ გონია რომ ვითომ განათლებული და ვითომ ორი დიპლომიანი გახლავართ, მე თვითონაც გამიჭირდება ვთქვა იქ საქმის გაკეთება, ჩემი პროფესიით მუშაობა და მომიწევს ალბათ შავმუშადან რაღაც რომ თანხა ვიარსებო. რუსეთში უფრო მარტივია ფულის კეთება ვიდრე ევროპაში და ჩვენ კიდე 70 წელიან ფულის კეთებას მივეჩვიეთ და არა გამომუშავებას. კი ბატონო, მადლობა და სულ ბოლო შეკითხვა მექნება ბატონო გოდერძი თქვენთან. მოკლედ თქვენ როგორ აპირებთ წინა საარჩევნო კამპანიის წარმართვას სწორედ საგარეო კურსთან დაკავშირებით, რადგან ჩვენი გადაცემის თემა ამას ეხება და შემდგომ ამასთან კავშირში სხვაგვარად დავსვამ ამ შეკითხვას ბატონ კახასთან, იმიტომ რომ ბატონი კახა როგორც მისი საუბრიდან ირკვევა ევროპული კურსის მომხრია, ვიდრე დავშვათ იგივე რუსეთის. თქვენ როგორ აპირებთ ამ მიმართულებით საარჩევნო კამპანიის წარმართვას? მე პირდაპირ გეტყვით რა, საოცარი გარემო შეიქმნა რა. ყველაფერი ხო ღვთის ნებით ხდება ამ ქვეყანაზე, ეს ვისაც ჯერავს ხო კარგია, ვისაც არ ჯერავს დაგვიანებული აქვს და ჩარჩენილია სადღაც და ადრე თუ გვიან ყველა დაიჯერებს ამას. ჩვენს ირგვლივ საოცარი ვითარება შეიქმნა საგარეო კურსით.
საოცარი პირდაპირ აი ქართული აი აღმავლობის პერიოდი იწყება. Ჩვენს ირგვლივ შეიქმნა სიტუაცია ესეთი. Სამკუთხედი რუსეთი, თურქეთი, ირანი. Ფაქტიურად გაერთიანებული არიან. Უბრალოდ ხელშეკრულებაა დასადებული. Რუსეთი, თურქეთი, ირანი. Ჩვენ აი აქ შუაში ვართ. Ჩვენ ახლა გვჭირდება გონიერება. Ძალიან დიდი გონიერება. ნატოს ბაზებიდან დაიწყო უკაცრავად და პერევაროტი თურქეთის. ნატოს გენერლები არიან დღეს დაკავებული და განწირული არიან დასახვრეტად. Მე არ ვიცი ეს კარგია თუ ცუდია ეს თურქეთის ხელისუფლებამ გადასწყვიტოს, მაგრამ ჩვენ ეს მომენტი შეგვიძლია ძალიან კარგად გამოვიყენოთ. ძალიან კარგად დაუკვირდით ეს სამკუთხედია, სერიოზული ძალებია. Ჩვენ ვართ სულ 3 მილიონიანი ქვეყანა, ამ დროს 150 მილიონიანი რუსეთი, 80 მილიონიანი თურქეთი და 80 მილიონიანი ირანი გაერთიანდა. Ჩვენ ფაქტიურად გვიღალატა ამერიკამაც და ევროპამაც. ნატო ფაქტიურად იშლება. დაშლილია, იმიტომ რომ ნატოს ყველაზე ძლიერი ქვეყანა ამერიკის მერე თურქეთი ფაქტიურად გამოვიდა ნატოდან. ფორმალობაა დარჩენილი. ამიტომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ გონივრულად ეს. Მეც კახამაც, კახას ზემდგომმა პარტიული იერარქიით, ჩემმაც და მთლიანად ჩვენმა ქვეყანამ რომ ეს პატარა ქვეყანა არ გაიჭყლიტოს ამ ბუმერაზებს შორის. Თქვენ ძალიან დიდი როლი გეკისრებათ მასმედიას. Ici chemi damokidebuloba tkuendami. Zalian tbili, zalian moqvaruli da rogort chemi unsrosi da. Modi ganmavitarot ise situatsia ro chveni kveqana da chveni regioni ragatsa tsut situatsiashi archavarts. Ki batono, didi madloba. Batono kakham. Ak arari laparaki chven ra shekhvdeba. Kveqana iqos sor gzaze mtavaria. Me arts rusetis fani var, arts amerikis, arts evropis. Me var chemi kveqnis fani. Chem kveqanaze tav gadaqluli. Da, zadavar qualaprisvis chem ojaxtan ertat. Es itsi. Madloba batno goderzi. Batno kakha tkuens gakvt pretenzia ro mekhvidet umravlesobashi khelisuflebis, ai igive umtsiresobebistvis informatsiaze khelmisatsdomobis gaumjobesebis kutkhit tu gakvt raime programa da raime mimartuleba ras fikrobt tkuen rogorts ert'i politikuri partia, romsats aks pretenzia ro movides umravlesobashi. Chven mozdraobashi zalyan bevri ara kartulenovani mosakhleoba aris chartuli. Seriozul გადაწყვეტილებების მიღებაში ღებულობენ პარტიის მუშაობაში და ჩვენ ვფიქრობთ რომ უფრო მეტად იგრძნობენ ჩვენი ხელისუფლების შემთხვევაში ეროვნული უმცირესობები საქართველოს მოქალაქეებად თავს და უფრო მეტად ჩაერთვებიან სახელმწიფო საქმიანობაში ვიდრე ვთქვა. Რაიმე კონკრეტული პროგრამა, რაიმე ხომ არ გაქვთ შემუშავებული ამ მიმართულებით მდგომარეობის გასაუმჯობესებლად? Რა თქმა უნდა ეს პროგრამა ყველაფერი საარჩევნო პერიოდში ყველაფერს გავაცნობთ ჩვენს. კი ბატონო. Didi madloba imistvis rom ase aktivrat davasrulet batno goderzi. Ერთი წუთი მომეცით კაცო, მეც ხო შემიძლია. Ძალიან მოკლედ თუ შეიძლება მე უკვე გადავწდით. ძალიან მოკლედ ვიტყვი რომ მეც ვეთახმები კახას, კახას ძალიან დიდ პატივს სცემ, უსურვებ წარმატებას, იმიტომ რომ ვიცი რომ წესიერი ადამიანია. Მე ერთ რამეს დავამატებ რომ მე ადიგენში მყავს შესანიშნავი штаბი, რომელსაც ლევან ბერიძე ხელმძღვანელობს. Მე ახალციხეში დღესდღეობით უკვე შევქმენი штаბი, სულ 4 დღეა ჩემი სიტუაცია დამტკიცდა და გადაწყვეტილება მიიღეს რომ მე უნდა დავმდგე მაჟორიტარად და ახალციხეში ყველას გაგეხარდებათ, ისეთი კოლორიტი ფიგურაა იქნება штаბი. Არის უკვე штаბი. Ვინ არის штаბის უფროსი ახალციხეში? ეს არის მერაბ ქიმერიძე. ყველა იცნობთ მას. ეს არის საოცარი ადამიანი და გარწმუნებთ რა, კახას მე წარმატებებს უსურვებ, რა თქმა უნდა გამარჯვებას, მაგრამ გარწმუნებთ რომ ასერთით ერთი უნდა მოვიგო ეს არჩევნები მე და ჩემმა პარტიამ. კი ბატონო, მე ორივეს პარტიას და ორივეს გისურვებთ წარმატებებს 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ NDI-ის უახლესი კვლევის შესახებ რეგიონში მოსახლეობის განწყობებისა და რუსული პროპაგანდის შესახებ საუბრობდით. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი იყვნენ სახელმწიფო ხალხისთვის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული კოორდინატორი და ასევე ახალციხის საკრებულოს დეპუტატი კახა ბერიძე და პატრიოტთა ალიანსის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ადიგენისა და ახალციხის ოლქში გოდერძი კუბლაშვილი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე მომავალ პარასკევამდე გებშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურეთ. ნახვამდის. მადლობა თქვენ.